დააბრუნდით პირდაპირ ეთერში ზღაპრული სამყაროთი უარესად ზღაპრული შევიტყოდი აბა როგორ აი მეკოცნაობენ მოკლედ ჩვენ ყვავილებს ხეებს და ასე შემდეგ დაემატა საერთაშორისო ფრინველები ვინაიდან ფრინველთა საერთაშორისო დღეა და არავითარი ტყვილი ჩვენს ეთერში რა თქმა უნდა ყველაფერს ვალოთ სიმართლეს Da, რა თქმა უნდა, დაგვეხმარა თბილისის ზოოპარკი, საიდანაც ყავს ფანტასტიური, ულამაზესი, უფერადესი სტუმრები. Მეც პირველად ვახე ესეთი ფერის მტრედების მოწესრიგებას. ნარუჯი რო აქვს მიღებული პირველად. ჩემ ფერის არიან. Მოდი წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. ბექა ელიაშვილი ბაზიერი, ზურაბ ჯავახიშვილი ილიას უნივერსიტეტის მკვლევარი და დავით თინაშვილი ზოოპარკის ფრინველების განყოფილების კურატორი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჟორი ხალიერი. ილიას ეთერში იყო ორი პატარა ლომი. დღეს ანუ ესეთ კარგი ესეთ დღეა, კარგი, შაბათი. მოდი, სანამ დავიწყებთ საუბარს, უბრალოდ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ მაღაზია ზაერს, რომელმაც გვათხოვა, კი, გალიები, აი ესეთი ულამაზესი გალიები ჩვენი სტუმრებისთვის, ჩვენი ფრინველებისთვის, ჩვენს უკანასკნელ. კიდე რა მინდა გვთქვა, რომ ეს ზაერი არის ძალიან საინტერესო მაღაზია, აი რომ შეხვალთ გალიების გარდა უამრავ რამეს ნახავთ და განსაკუთრებით აი აივნების გალამაზებაზე რომ საუბრობდით, აიქაც ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება ნახოთ, რომ აივნები გაალამაზოთ, ჩადგათეს ქოცნები და რაღაც თუ მივაყოლებთ თვლად უკეთესი. Მოდი პირველ რიგში მე პირადად მაინტერესებს ალბათ ბატონ ზურასთან ეს შეკითხვა. ზოგადად რამდენი სახეობის ფრინველი საქართველოში? ამ მხრივ როგორია სტატისტიკა მათი ასე ვთქვათ პოპულაციის? ესე იგი ზოგადად დედამიწაზე არის 10000-ამდე სახეობის ფრინველი. საქართველოში არის 400-ამდე, ასე ვთქვათ, თუ ხეშად რო ვთქვათ. და არიან მობუდარი ფრინველები საქართველოსთვის, არიან ისეთი ფრინველები მხოლოდ მიგრაციების დროს, რომლებიც ხვდებიან. Და არიან ისეთი სახეობის ფრინველებიც, ენდემურ ფრინველებს, რომლებსაც ეძახიან, რომლებიც მარტო კავკასიაში ცხოვრობენ საქართველოში. Და თქვათ, მდგომარეობა როგორია? სულ არის ხოლმე საუბარი იმაზე, რომ აი ზოგი გადაშენების პირასა, ზოგის უნდა გაუფრთხილდეთ, თქვათ, წითელ წიგში ამ ზოგიერთი ჯიში როგორ თვითონ შეტანილი, ხო? Diaz, ესე იგი, არსებობენ ისეთ სახეობები, რომლებიც არიან მრავალრიცხოვანი საქართველოშიც მათ შორის და ისეთები, რომლებიც ძალიან მცირერიცხოვანი პოპულაცია გააჩნიათ და ასეთი ფრინველები არიან შეტანილი საქართველოს წითელ ნუსხაში, ასევე საერთაშორისო წითელ ნუსხებში ძალიან ზოგიერთი მათგანი შეტანილი. მეტა იციან საერთაშორისო დღე რო აქვთ. როგორ არ იციან, როგორ იყურებიან, ნახე. იცი რა, ისე დღეში იყვნენ და ესეში რო შევედით გაჩუმდნენ და ახლა რაღაც. ეხლა რას უყურებთ? ზუსტად ერთნაირად. ზუსტად ერთნაირად, ნახე, ზუსტად ერთნაირად. ესე დისკარტი ერთ ორივე ერთნაირად. კლუბები არიან. ესე იგივე ჯიში უბრალოდ ისინი ალბინოსები არიან, ხო? არა, არა, ერთი და იგივე სახეობა, უბრალოდ ფერების ვარიაციებია. აჰა, წითელი თვალები აქვთ იმათ. კი, ზოგს ხვდება წითელი თვალები. წითელი ალბინოსის არ არის შავი თვალები, მოშავო და უგადადის. აჰა, არჩილ. ბატონო, მე მყავდა ძმა, გამომიყვდები და დედაჩემ მაჩუკა ტალღისებული აქვს შენს წირო არის. მე სულ მყავდა. დედალ მამალი და იბარ დღეს ბოლოს 25 ჩიტი ყავდა. არ გადამრო მართლა. კი, ამ ხელა გალიდან სახში ძალიან დიდი გალია იყო ბოლოს და ყველა მხრიდან ბუდი. ეს პროცესი უყურებია უკერცხების დადების გაჩენის. კი, დაჩინჩვლისაც დიმა მე მაინტერესებდა. ყველაფერს პროცესს ვაკვირდებოდი, პატარა ულამაზესი ბარტყები ყავთ, აი ულამაზესი და ბოლოს ერთი დავიტოვეთ. კოკა დავარქვით, რომელმაც ისწავლა ლაპარაკი და არ მოყვები რა სიტყვებს მეძახდა, იმიტომ რომ მაინც უხერხულია. თუმცა თავის თავ სარკეში ისე ბოლოს ჩაუდეთ სარკე. კოკა ძმახარ, ძმახარ, ისე იყო რა, მოწოდების სიმაღლეზე ვიცი. დათო, ეს რა ჯიშია ტალღისებული? ეს არღე ტალღოვანი ან ხუჭუჭა თუ თიყვის ეძახიან. ეს ყველაზე გავრცელებულია. ეს ყველაზე გავრცელებული ავსტრალიის წარმომადგენელი და ძალიან ლამაზი და იმიტაციის მხრივ ერთ-ერთი ყველაზე. ეს კი. ეს დათოვეთ, აქ და ორკვირაში მე გარანტიას გაძლევ. რეკლამას მაინც გამოაცხადებს, არ რეკლამას მაინც გამოაცხადებს. რეკლამას გაგვიყვანს. სულ მაინტერესებს ეს რაზე არის ხოლმე დამოკიდებული, თუ თიყვი შეალაპარაკდება თუ არა. ანუ სულაც ჩვენ ბევრი წორები გვესმოდა, ენა უნდა უცრა და არა, არავითარ შემთხვევაში. უნდა აიყვანოთ ბარტყი, უმჯობესია მამალი, ნუ ეს პატარა რა, პატარა 2-3 თვის დაახლოებით და ესენი არიან იმეორებენ იმას, რასაც ესმით. ჯრელი როზელა. ეს გვეძახია. აი, სუპერ დაკი. კი, ყველაზე. ეგ ჩანს თუ არა, ეგ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი შეფერილობა მაგასაა. კი. კი. თუ ძალიან გახსნა. ყველაზე ჩვენში მოაქცია, ფილი უხება. როგორი პირობები უნდათ ამათ, რომ კარგად იარსებ? Ну, ესენი არიან ოთახის
prinveli, rat cum am de sezon de șeizleba, ai vânză găcoana șeizleba. Nu, șiratari rău, mi-e caut că de da să sune bot, mă gram zam tris period ce unde obesia, nu, o tare spiro. Da, s-a șuat de studia și cu arapere mucreba, este ce e zma ruga prinda. Ara, ara. Sau dar dacă mă arezi raza. Nu, nu, zma ga prinda. Tu te cuși gaic să mă clederți? Ai este, ai este, ai este, Accentul curierului jurnalistului este un lucru, tu ești curat, ești greșit, ești nenia. Da, să acum ce am prindebau, nu mă știu de bau, da. Zalu, dumă și tu da, prindebau. Ai aici, dar Gheorghe Gabunias, ai să-mi se atinze, mhaze, da, aici, desra, ai rai. Mai greu, dar ce am luat? Ești nișani, ne va arăta, am nișani. Odată ce nu ești nică, mi-i ne vedeam o să-mi mi-i nerezu, ali costa, di costa. E cu prosa și șem, toși în guerdi cele, pa, mă ce te fac dros. Ne ucă era și asta, că vedem, iar mergi, stai, mă, da, aș de vacar. E cam intam pe gata, uite, bazi ieri. E sari, ce conda ești că la parac, e amuze, mi-e mișta că de os, helzera sau sari gzoba, o sfata și ori să agața i se tira. Da, rabi, ce ai. Cineva mă silebis. Ragua, că era situația, cu acum al cuiu. Dres. Da, vei ține turnire, vei ține imat. Turnire, vei ține imat. Nu, zogdira are cea ori nebi, are imat, vei ține imat. Sota da, vol doneze. Adreu, că te s-a dat are din Adreu, o care ulin scări au dat-o prus a interesului, că dacă permis scări se hane lenda, o el am imines, ca dahte pe hedan, dahte pe dogo, o interesul ga. Permis scări susti arian. Ha, nu ar da prinemas. Da, car, da, dramne ni primele, rogo, ai ramd gomare, ba, zoga, da, amat și ana hoțar, ia duili specialuri, sunt au da, ar ieși. Amat și debat, umi horci, prinuli, s-ar și ezele, ba, sa conis horce, da, ca pe nu-l horce. Da, tu și da, soț, ca li primele, ar mieți, instinctiv, scargă, ba, nu-l. Catam, da. Ai rugat ce înhar că tamta nici. Nu va fi pas, ne catem cola pe smicevnie, da, egri, a? Să ce mai la tu ise. Cola. Vici pro isari, a fi. Ise la saparele catamia, zisan. Isari, a fi. Problema are la gata sogur tuzi, dacă am primit asta, vei primi rebin, nu-l vezi ercian, a spus că. Vi se ercian. Tu bine, nu? Adamian e ercian. Adamian e cola pe smicevnie, se ercian, da, nu. Beuri imit o clau sa ehle seri cori, mama li cori ahal gazda, beuri clau si mintaro, katam suci am stai ca trebacas. Salian beuri monadire, gadista, aricis rasis rolos, da, esuri suazrot cu la pres, aricis rara prinuelia, pe mocaut mere zoba, și smi caut tamote hili pe cobi sa arci vede ca trebacas. Dacă anul lor are gulip, sau 66 leba, am atin adirogo. Da. Anul axalulia. Acrezalului ar. Da, jari mană, da, jar, te va, arăna, era să... Înțelegi, am zis controle, înțelegi, ok, da. Rauți, ai spus, da, eu pot. Să am și rad, mi-am trădat sau cât de șaură neptansul, să uităm ochi de bulbe, mi-am dorit, roa, prin n-am trăț, mostul unde hlai, sunt tam așa, smara. Zic că gașul bulie, bune bașie, da, mozi, se șaură de nici, cer să am trăț, da, mereu că... Ik hana sa ketemi, hana sa ketemi, rum, moi șorune, șaură. Anu, cu hot sau ven? Da, ușa bi ufrost orad, xude bi anxolim. Tatse bi ulis sahel sam bogan. An mimino, kori, arce bi. Da, ufrost bi meune bi orari parshe angi, xoxo bi. Magaliti mina mui guano. Benficas magaliti. Kuela tamashi isqeba, gashe bi. Tsqbe sartaus. Mere jveba, tavisi patroni qaus. Da, zari agatsa. Zamer ku pegmurchits aris tetrtavi arce bi ufrost bi. Ekha amero tkos. Tima, magaliti ise. Tkva, ze situ zagatse. Isis ra minda tkva rom gazapulis mosla baiko shens damerta khofi ai ragatsnerat mains asotsirebuli aris ragatsa tbili koqnobidan prinalobis dabruneba sa dili gadres khurtuba khurtultan da ase shemdeg ekhla es sezonia rodesats brundebian prinuelebi da romeli prinuelebi kvakhareben nu ekhla gazapuli modis shesabamisat aris gadaprinebis aso vtkat didi sezoni Arian Prindule, biseti Adam Prindule, Prindule, Grubule, biseti Adam Prindule, Prindule, Grubule, biseti Adam Prindule, Grubule, Prindule, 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 Șoarz gădam prin prinuli aris, samcret Africa și samcret. Ai șoarz rai gulis pe pera kilometre. Samcret Africa. Dacă ți-ai învățat prinuli, samcret Africa și să zâmbrot.
ყველაზე მობილური ფრინველები, ფრინველები ყველაზე მობილური ორგანიზმები არიან ცხოველთა სამყაროში ზოგადად. Da, nu, recordsmenii ar să vorbim romlebici sau tot undrași budoben, da, antarctici sau napiroze, ei zăm trebuie. Aset, na cuia, acticul imi metoli ari se stie se. Ara imas tehnic, e do tauze imi ori, zăm imi do cam tauze. Ari am prinul ei romlebici sezonuri gada gada prea nevis perioade, ci samuz la o treia tas kilometri sau la prinaven. Esmona cei mi gahta. Am o națiune bisericească, cu tot din așa cât așa să-ți lebele, ați satel turi de aniște, și am o idee spre noi, satel turi gata, ți-am și ghizli, ta adu tam prin elips, a ce ești în universitate, ci cu atare taset cu elips, ta ce în magalte, ta vadet satel turi gata, ți-am și orbeps, ta ce în orbebi, ga prinden, aplicam de mi prinden, da mergi. Pe mine, ce este? Pe mine, ce este? Pe mine, ce este? Am o idee. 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 Ho, aris amudeime tipis gada prenebs akhortsielebe prinolebi, erti tipis gada prenebi aris shormanzilze gada prenebs ezakhian amas. Es aris rodesas prinolebi aprindebian da tsavlen gada prindebian sezonis dadgomastan shemodgoma moas, yo aprindebian isi sabudar territoriidan gaprindebian tbil kveqnebshi asotkvat sazantro adgilebshi da iso ukan brundebian. Meori aris rodesas prinolebi upro moklemanzilze migretsiebi, rodesas aris rodesas prinolebi gada prindebian imis mikhevit tu ramdenat akhvia Samtari rogor, temperatura rogoria sunt concretul teritoriei. Și cum se cargă de zonă benistă? Nu, nu, nu. Cargă de zonă benistă, zoga din teritoria se asocia cu traații, cu magalita. Taos, magram ruga, e nebat ca alie, e hobby, stui sa va vorbi. Nu, șanse are, fili zamtare tu e crema, ce nu arga prin desert, de ce trebuie să fie zebelier? Da, da, ce nu are, nici se tiprinule, brumle, bits. Ovel sezon smi prinau, n-ai se ciorman zil de migrație, s-o gol țari, s-ai smis halilu, a fost magalita, tot. Ovel a spus că argați nobili prinueli. Are ani set prinueli, brumle, bits, temperaturi de angaun din are mi prinau, anar mi prinau, nimic nu tot fili zamtare, și el vă da ce sim țels, și el vă ca prin desa. Iți da, tată, smi dau chitho, cu ala zai set gamurceuli prinueli, romeli, cu ala spui, este o parcea, nici fiat, nici și san, ragați, mai zgam gamurceuli, romeli, romeli, cu ala zai met cura, trebuie să-i cțești, dar în toaliere plus. Nu, da, tvorile bismuhari, rogur gitrate. Deci, am claus, RTRT, coeleze, zeutkot, nu, uzurile si prinuli, mitor, aris dahu, tormotit, zust, informații, ar gagvačnie, andurik, ondurik, șeiz, metis, ormoz, da, tam. Esari, nu, coeleze, iseti, asakalani. Magram, nu, ce am stilul, coeleze, cel, zdavam atot, uprometi, ce am sakartuvo și mobilna drept, prinuli, da, nu, endemic, ebi. Ok, este zrolit studiași. Ai, ești mi-ai rătăcit, ești mi-ai rătăcit. Ești mi-ai rătăcit.
სუდი ხასიათია. ვაჩხუბარია. აგრესიული ჩხუბა. იცით კი, აი იაპონკებს ეძახიან უფრო ხშირად, იაპონურ ქათმებს, ბენტანკებს, ამათ აქვს ძალიან ესეთი აგრესიული ხასიათი. ახეზე მითუმეტეს გაზაფხულზე რო იწყებენ. აა, გასაგები. შეჯვარების პერიოდი ახლა ხდება. გამრავლების და ესენი არიან უფრო აგრესიულები. როგორც დედლის ფრივ ისე ადამიანზეც იწევს. როგორი სახასიათო გამოდგა. არა, იყოს, მე მეყოფა ერთი ჩანის გარდება რომ კარგი, მოდით ახლა ჩვენ გვაქვს მომზადებული რეპორტაჟი იმ ადამიანებზე, ვისაც ყავთ ფრინველები ზოგ სახში, ზოგ სეზონში, ნახოთ ეს რეპორტაჟი და შემდეგ განაგზოთ საუბარი თუ გაცალა რაკემაგას სიბრაიტი. სიბრაიტმა ეს სამი წელი შემთხვევით მოხდა ჩემთან გალიაში. შემოდგომაზე გადაფრენა რო იყო, ეთყობა ძალიან დაბლა მოფრენავდნენ და დაეჯახენ მართულებს ჩემ ქუჩაზე. ესე აღმოჩნდნენ ჩემთან გალიაში. პირველი ფრინველი ყვითელი, იადონი ბაბუისგან საჩუქრად 8 წლის ამე იყო. სრულნელობას არაკლებდა და მალე თუთი ყუშების პატრონიც გახდა. თუმცა ჩვეულებრივი ბავშვური გატაცება ცხოვრების წესად ისე იქცა, რომ თავადაც ვერ გაიგო. განსხვავებული სახეობის ფრინველებს ვახო ამაშუკელი 3 ათეული წელი აგროვებს. ძირითადად ეს ჩემი დაჭერილი ფრინველი არის ესა და ცოტა მაქვს საშუალება წუთს ამას რომ გამოვნახავ დროს, გავდივარ ხოლმე ბუნებაში და ვიჭერ ხოლმე ზოგს უშვებ რომელიც არ მომწონს, ცოტა ლამაზი რომელიც არის მომწონს და ვაჭრებ და ვინახავ ხოლმე. ტვენიები მყავს, ჩიდბატონები არიან, ჭივჭავები არიან, წითელთავამთიულები არიან, კულუმბური არის, ესპანური ბეღურა არის, ეს ძალი რომელიც უკვე 9 წელი არის ცხოვრობს შემთან გალიაში. ბუნებასთან ხშირი და ახლო შეხება, ეს იყო მთავარი მოტივი, როცა საკუთარ ეზოში ვოლიერის დადგმა და სხვადასხვა სახეობის ფრინველის გამრავლება გადაწყვიტა. როცა ადამიანს არ აქვს გასვლის საშუალება ქალაქგარეთ, აქ შემოდის არა დაგატონარებს ხოლმე ეს. ტაშკა მეგობრების გარეშე ცხოვრობს, თუმცა სახლში სრული თავისუფლება აქვს. პატრონი 6 წლის მართვა მას გალიაში ცხოვრებას არ აიძულებს. მამა ჩემს მეგობარს, მამა ჩემო უთხრა თავისუფლებას, თუთი ყუში უნდა მართვა და მომიყვანეს. კარგი ხარ და? კი, არ უყვარს, როდესაც გალიაშია. როდესაც გალიაშია, ნიშნავს, თუ უნდა გააღოს. კოცნის ხოლმე და გალიაში შეყავს ხოლმე და ეუბნება შემთხვევაგინე შეჭამო. ა ეუბნება ხოლმე, შე როგორ იგებ, როგორ ეუბნ, რა ენაზე ეუბნება? ა ციციკე, მესმის. გესმის, მართლა? აი ამას რას ეუბნება ხოლმე, ამასაც ელაპარაკება? ამას ეუბნება, მოდი დაგბანო შენ წუწყიანო. ფინოლებს ოღონდ მტაცებელს ბაზიერი დავით სარელაშვილი 20 წელზე მეტია უვლის. ქორითა და შავარდენით ნადირობა მისთვის ბუნებასთან ურთიერთობის საუკეთესო ფორმაა. Ну თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ყოველდღიური ყურადღება ჭირდება აუცილებლად, ეგ სირთული არის პირველი. ხელზე დარება უნდა. ხელზე უნდა აჭამო თავიდან მე, რა ვიცი, წურთნის პროცესი არის. ყოველდღე უნდა ატარო გარეთ გაიყანო ბუნებაში მინდორში რა. რეალურ სანდირო პირობებთან ახლოს იყოს. რამდენად უსაფრთხო არის აი ძველი ქორი? თლათ უსაფრთხო არ არის, სიფრთხილე საჭირო არის, იმიტომ რომ შეიძლება დაგასახიჩროს ახალი. ხდება ხოლმე რა, ნერვიული ფრინველია და აი შერამები ხელზე. პატარა გაუფრთხილებლობა და შეხედეთ რა ფელა კლანტები აქვს. კარგი. ნავდი. ფრინველი მოყრობა საჭირო, აი ხედავთ უკვე გაბრაზდა, არ მოსწონს ახლა ამას. ყველა ფრინველს თავის ხასიათი აქვს როგორც ადამიანს. ამას მაგალითად არ მოსწონს ხელის მოკიდები. და ქორების უმრავლესობას კიდე ესეთი რამე არ აქვს. რა ეს მოფერება, რაღაც ხელი შეხება, ჩვეულებრივი ამბავია. ეს არის ჟავარდენი. ეს ჩემთან ბუდიდან მოხდა. პატარა გავზარდე და რა ვიცი, წურთნი რა. მაგრამ ეჯერჯერობით კაც ფორმაში ვერ არის. ამატო ის მე ცოტა რაღაც ნევროზი დაემართა და ეხლა გადაიწყო 1-2 კვირა ფრენა აფრინავდა. ფრენაზე უარსამობდა. გამირთულდა. მაგრამ ის ესენი წყნარი ფრინველები არიან იმათან შედარებით. 7 არც ისეთი სისხლის მსხვილი როგორც ისინი არიან. რა თუნდა აი რა ფუნქცია აქვს ამ თვალების ახლობლად? სიმშვიდე, აი ვერ ხედავს, ვერაფერს და წყნარად არის. იგივე რო გავაკეთოთ სიტყვაზე. აი კული მოხარო.
რაღაც უკმაყოფილებას გამოთქავს რა. ევროპის მრავალ ქვეყანაში მტაცებელ ფრინველებს სპეციალურ საშენებში ამრავლებენ და სანადიროდ აქტიურად იყენებენ. საქართველოში ნადირობის ამ ფორმას ჯერ კიდევ საუკუნეების წინ მისდევდნენ. მიმინოთი, შავარდნითა და ქორით ნადირობის ტრადიციას ბაზიერები დღემდე ინარჩუნებენ. აი, როგორ შეიძლება ეხლა ამ ფრინველს ქვეყანაში ზოგადად პატვის არ წევდეს? არა, ჯერ გარეგნობა აქვს ისეთი და მეორეც კიდე ავიცი ეხლა. Toate ce am făcut lui, sunt cansa de bucurat, e irilită. Și ce e studia? Și ar da cu ce gros, că ești trede, bine, nu mă zic. Ai mai zis, chit, da, tu, gamu, ca nu-i ridici eu, dar ești tu, gamu, ca tu, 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 ca არის კიდე დეკორატიული მტრედები, არის კიდე ეგრეთ წოდებული სპორტივნე მტრედები, რომელსაც სპორტივნე კი ეგრეთ წოდებული მტრედები, რომელიც თამაშობენ ჰაერში. ანუ ადის ძალიან სიმაღლეზე და იქ იწყებს ტრიალს და ტრიალ-ტრიალით ბრუნდება დაბლა. და რატო აქვს? შეუძლია რამოდენიმე საათით გაჩერდეს ჰაერში და ძალიან საინტერესო თვითონ აი თამაშით გამოირჩევა და ესე აი ეს უკან მოსვლა მაგათი როგორ ხდება ეხლა? აი წავიდა ითამაშა, მერე ბრუნდება, აი როგორ ადგილზეა მიჩვეული. ანუ იმ ადგილს არის მიჩვეული. ბუდეზე არის მიჩვეული, სადაც ეს გამოიჩეკა, გაიზარდა და იცის რომ იქ არის საკვები, უსაფრთხო ტერიტორია, სახლი და იქ ბრუნდება. არ ამბოსფერი კი არის. ეს თამაში რასთან კავშირში არის? წუთასთან თუ საქორწინო რიტუალებთან? არა, უფრო უკვე არის აი ჯიში, არის შიგნით როგორც ერთ-ერთი ელემენტი ფრენის. ანუ ეს მიდის ზევით ძალიან მაღალ სიმაღლეზე, ისეთი წერტილი ხდება, რომ არ აჩანს. და მე უკან ვარდება და ესეთი ბრუნვებით ჩამოდის. და გზა შეიძლება რომ შემოეფეთოს თვითონ. აი ზოგადად მაგ დროს იჭერენ მე. ეს არის აგენტი. ზუსტად ამ დროს მე მტაცებელი იჭერს, როცა ვიდება გაფანტულია. ეხლა მე კონკრეტულად მაინტერესებს აი ეს რო გაფრინდა ეს ჯერბა. აი ეს. ეხლა ეგრო არ ჩამოვიდა. თუ აქ. Ну დღეს საღამომდე ალბათ მოგვიწევს დატოვება. 9 საათზე მოდი ზუსტად რა. იცით რა მინდა კიდე ყოლება ძიბეში. ყოლას ჩვენ ბავშვობაში და არა მარტო ბავშვობაში, ყოლას ყოლია იადონი და თუთიყუში სახში. ყოლას არა ალბათ. Ну ძირითადად ხო, ну აქ ვინც ამარ მე მგონი აქ ყავდა შენ? არა, მე მყავ. ხო, აი მე და არჩიკოს მე ყოლაფერი ყავდა და. მოვლა ეხლა უფრო ადვილი ინტრო საკვები იყიდება, ეს წყლის დასაკიდებლები, საბანაოები, აბაზანები, ყოლაფერი, მაგრამ მაინც რა არის აი ყოლაზე მნიშვნელოვანი გამოშვება? მე მაგათ ერთი იადონი დამეღუპა, უშვებდი ხოლმე სახში და მე ფანჯარას შეასყდა და კი, ცოტა კარგად გქონდა შუშა გაწმენილი ერთხელ აბა. კი, გამოშვებასთან დაკავშირებით ძალიან ხშირად ხდება, ამიტომ სულ ყველა სურჩევ რომ ჯერ ერთი აიყვანონ ბარტყი. აუცილებლად ისეთი პირობები გალიაში, შიგნით გალიაში შეგვნა და თვითონ ის ადგილი სადაც გალია დაიდგმება იყოს კომფორტაბელური იმ ფრინველისთვის. და მე როცა შეეშვევა უკვე პირობებს ადამიანს და აკლიმატიზაციას, ადაპტაციას გაივლის, მე დაახლოებით 2-3 თვე მეტი არა ეგრევე ეჩვევა, მithumetes ბარტყი როცა არის და მე უკვე გაშვება ძალიან ადვილია. Ну რა თქმა უნდა, ფანჯრები უნდა იყოს დახურული, ისეთი აი ქოთნის ყვავილებთანაც რაც არის დამოკიდებული, ხშირად არის რომ რაღაც ხო ისინი აფუჭებენ და არის კიდე რომ შეიძლება მოწამლოს. ჩემი ორიენტირებული იყო ძირითადად ტელევიზორზე და მაგნიტაფონზე, იმიტომ რომ ეგ მოწონდა ძალიან და ყოველ 9 წლის იყო, როდესაც სრულიად უცხო თუთიყუშმა მოაკითხა საძინებლიდან შემოვიდა თეთრი ულამაზესი თუთიყუში, ну ისიც იგივე ჯიშის, მაგრამ აი ესე როგორ ამოგვიჭირდა დაურე გაეთყობა. ჩემი ოჯახი არ ვიცი, მაგრამ შემობრძანა ეს მამალი იყო კოკა და ის ქალბატონი მოვიდა, ალბათ ვიღაცას გაექცა და დიდი ხანი მერე ხმაზე მოვიდა. ხო. და ეს მერე და კარგად ბიჭოს ეძახდა და მეუბნები კოკა არ არის ეს ბიჭი და ეს მაინც უყურე ბიჭო. კარგი და ბიჭოს ასე უნდა არ ვიტყვით, მაგრამ რა გაი. შევაჯამოთ ახლა ჩვენი საუბარი, ძალიან საინტერესო სტუმრები თქვენი სახით და ჩვენი ფთოსანი სტუმრები ყავდა დღემდე გადაცემაში. მეკაც მინდა წარმატებები ვსურვო მძიმე საქმეში და მინდა რომ ცოტა უფრო წინ წაიწიოს მაგ აუ თუ არა და გავხსნა. თუ არა, თვითონაც ამბობს, რომ მაგაზე ფიქრობს ისედაც. ეს ხალხი გამოირჩევა ჰუმანური მოპყრობით. ამ ფინალების მიმართ ჩვენ მაშინაც რომ ვილაპარაკეთ, კარგად მახსოვს და ნუ რა ვიცი, დამატებს გისურვოთ ყველას, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი ამით დასრულებულია, სულ ცოტა ხანში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რა ვიცი, თვილების დღე და მთელი ამბავი და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. ამ ბიჭო ხაზე და დათარობა კიდევ. ევროეზოში.